6 აპრილს სამკაცისგან შემდგარმა ჯგუფმა შეუძლეს ფარული ინფილტრაცია ოკუპირებული სამაჩაბლოს ტერიტორიაზე წინაგარას მახლობლად და იქიდან მოახდინეთ ამანტი სახელმწიფოებრივი ტრაფარეტის დემონტაჟი, სადაც წერიო თითქოს სახელმწიფო საზღვარი გადის ჩვენ სამაჩაბლოში და შიდა ქართლში, მაგრამ ვისაც აინტერესებს საქართველოს ნამდვილი საზღვარი გადაშალოს გეოგრაფიის წიგნები, ჩვენ ამას უძღვნით გმირ გიორგი ანწუხელიძეს და ესე სხვერპლად შევწირეთ ეს ანტისახელმწიფოებრივი წარწერა და ეს სამხედრო ნაალაფარი და ჩვენი თაობა მოვახდენ ყველა ასეთი ანტისახელმწიფოებრივი წარმონაქმნის და ფაშისტური სიმბოლიკის დემონტაჟს, ოკუპაციის დემონტაჟს და ძალიან მალე ქართული დროშა აფრთხილდება სოხუმსა და ცხინვალში. რუსეთის მიერ მოყვანილი მარიონეტული ხელისუფლება ცდილობს, რომ მთავარი პრობლემა ოკუპაცია მეორე ხარისხოვან თემად აქციოს და ყურადღება გადაგვატანინოს რაღაც ეფემერულ თემებზე. და არა მარტო ჩვენ საერთაშორისო საზოგადოებას, რომ გადაატანინოს ყურადღება და თითქოს აქ მშვიდობა და მშვიდობიანი მეზობელი ყავს და უნდათ რომ შეგვაგუონ ამ ოკუპაციას, მაგრამ ჩვენ არ შევეგუებით მავთულხლართებს, ვერ შევეგუებით ოკუპაციას. Ჩვენ ვიბრძოლებთ ბოლომდე და ჩვენ გავაგრძელებთ იმ ბრძოლას, რისთვისაც დაიღუპნენ ეს ჩვენი გმირი ბიჭები და ჩვენ გავაერთიანებთ საქართველოს. ეს ბიჭები ბრძოლდნენ ჩვენი საქართველოს ერთიანობისთვის, ჩვენი ქვეყნის ძლიერებისთვის. ჩვენ და ჩვენმა ორგანიზაციის წევრებმა ამოვიტანეთ დღეს ეს საოკუპაციო ბანერის ერთ-ერთი ნაწილი, რომელიც მოვიტანეთ გმირთა სასაფლაოზე. დავდევით აქ და ჩვენ ამით ამ ბიჭებს გვინდა უთხრათ, რომ ჩვენ არასდროს შევწყვეტ საქართველოს ერთიანობისთვის ბრძოლას, მუდა ვიბრძოლებთ საქართველოსთვის და ჩვენ მალე გავაერთიანებთ საქართველოს. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ძმათა სასაფლაოზე, მათ სისხლი დაღვარეს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის და ჩვენმა თავისუფალი ზონის ბიჭებმა საოკუპაციო ხაზიდან მოიტანეს ტრაფარეტი, სადაც წარწერები არის საზღვრის აღმნიშვნელი საქართველო-რუსეთის და ამით ჩვენ ხაზი გაუსვით და ვუთხარით ყველას, რომ საქართველო არასდროს შეეგუება საოკუპაციო ხაზს.